მოგესალმებით, მე ორი არქის ეთერშია თავისუფალი ტრიბუნა, მე გიორგი უძილავური ვარ. დღეს ჩვენი სტუმარია რესპუბლიკური პარტიის პოლიტიკური მდივანი ბატონ დავით ბერძენიშვილი, რომელთანაც ვისაუბრებთ ბოლო 2-3 დღის განმავლობაში განვითარებულ მოვლენებზე, კონკრეტულად კი კვლევებზე, რომლებიც გამოქვეყნდა. ერთი კვლევა გამოაქვეყნა ცნობილმა ინსტიტუტმა, საერთაშორისო რესპუბლიკურმა ინსტიტუტმა, იგივე ARI შემოკლებით, და მეორე კვლევა, რომელსაც ეწოდება კაჭკაჭიშვილის კვლევა დაარქვეს, ეს არის სოციოლოგიურ კვლევების და ანალიზის ინსტიტუტის გაკეთებული კვლევა, და ამ კვლევებს შორის არსებობს გარკვეული განსხვავება, ამას მოყვა დებატები და გარჩევები პოლიტიკურ წრეებში, ისევე როგორც ექსპერტების წრეებში, და ამ საკითხებზე ჩვენ დღეს 1 საათის განმავლობაში ვისაუბრებთ ბატონ დავითთან. მოგესალმებით ბატონ დავით. მოგესალმებით. ბატონ დავით, შეიძლება თუ არა ითქვას, რომ რეიტინგების გამოქვეყნება გადაიქცა უკვე რეიტინგების ომად და არის თუ არა ეს გარკვეული სეზონის გახსნა წინასაარჩევნოდ? ხელისუფლებას ახასიათებს პროპაგანდისტულად გამოიყენოს IRI-ის და NDI-ის კვლევები. მით უმეტეს, როცა არსებობს ისეთი პროცედურა, რომელიც უხერხო მდგომარეობაში აგდებს, თქვათ, IRI-ის საქართველოს წარმომადგენლობას, მათ სათაო ოფისიდან აკრძალული აქვს სრული კვლევების გამოქვეყნება. ასეთი არის მათი პროცედურები. ამიტომ IRI პარტიებს აძლევს მხოლოდ ამ პარტიებთან დაკავშირებულ ინფორმაციას, სხვა ინფორმაციას არ აძლევს, მაგრამ პრაქტიკულად გამონაკლისის გარეშე, როგორც კი ნაციონალური მოძრაობა გაეცნობა IRI-ის კვლევებს და არამაინდამაინც ოფიციალური წარდგენის შემდეგ, ხანდახან უფრო ადრე ჟონავს ხოლმე ეს ინფორმაცია, ну, სახელისუფლებო არხებზე მიმდინარეობს პროპაგანდა, ამოიღებენ კვლევების იმ ნაწილს, რაც პროპაგანდისტვის სასარგებლოდ მიაჩნია, რაღაცას დამალავენ, უფილად ამახინჯების ფაქტებიც. IRI-ის ამ კვლევასთან დაკავშირებით მე ჯერ ვერაფერს გეტყვით, იმიტომ რომ ჩვენი ნაწილი არ გვინახავს, ხვალ უნდა ვნახოთ. თუმცა ერთი რამ კი მინდა მოგძალებით შევნიშნო, რომ როდესაც ორიო დეკვირის წინ IPM-ის ხელმძღვანელი ბატონი გოჩაცკიტიშვილი აქვეყნებს ძალიან ვრცელ ტევად და საინტერესო მასალას ტენდენციებთან დაკავშირებით ქართულ პრესაში, მან გამოაქვეყნა ეს მასალა, სადაც ბიძინა ივანიშვილი და ნაციონალური მოძრაობა თანაზომად პოლიტიკურ ძალებად არის მიჩნეული. რესურსი 53% ჰქონდა გოჩაცკიტიშვილს, ბიძინა ივანიშვილისა, და ამის შემდეგ უკვე იწყება ესეთ პარტიზანული გამოქვეყნება IRI-ის კვლევების ამათუიმ ნაწილისა. თავად IRI ვერ აქვეყნებს და კომენტარს არ აკეთებს, ყვილია თუ მართალი. გოჩაცკიტიშვილმა გუშინ განაცხადა, რომ მე საველე სამუშაოები ჩავატარე, მაგრამ ამ კვლევების პასუხისმგებელი არ ვარ, ჩემი საპასუხო ეს არ არის, ეს IRI-ის საპასუხო არისო, ანუ არც უარყო და არც დაადასტურა ის, რაც სახელისუფლებო არხებმა აჩვენა. ამიტომ ბუნდოვანებითაა მოცული აი ამ პროცედურების გამო IRI-სთან დაკავშირებული კვლევები. თუმცა შეიძლება მოხდეს ისე, როგორც იყო თუ არ ცნები კენიაში, როდესაც IRI-ის კვლევები ასევე დადგა სერიოზული კითხვის ნიშნის ქვეშ და ამას სკანდალი მოყვა, პოლიტიკური სკანდალი მოყვა ქვეყანაში. შეიძლება ამ დააყენოს ამ არსებულ მოვითარებამ კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენოს IRI-ის როგორც ობიექტური ორგანიზაციის. რესპუბლიკური პარტია, ისევე როგორც რამდენიმე სხვა პოლიტიკური პარტია საქართველოში, ძალიან ინტენსიურად თანამშრომლობთ საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის, ისევე როგორც ეროვნული დემოკრატიული ინსტიტუტის საქართველოს წარმომადგენლობებთან. ამიტომ მე რამე საფუძველი არ მაქვს, ვთქვათ, რაიმე მიზანმიმართულ ანტიოპოზიციურ ქმედებაში ერთი ან მეორე დავადანაშაულო. თუმცა რაც შეეხება კვლევის საკითხებს, ეხლა მოგეხსენებათ, რომ კვლევას მისი ჩამტარებელი ყავს, მისი ველია, მისი მთვლელი ყავს. კითხვებსაც აქვს თავისი მნიშვნელობა. და ასე შემდეგ. კითხვებთან დაკავშირებით ერთ რამეს მივაქცევდი ყურადღებას. აი, თუ სწორია ის მონაცემები, რაც გამოქვეყნდა, რომ ვინ მიგაჩნიათ ყველაზე სანდო ოპოზიციურ ფიგურად,
22 პუნქტი, 22% აქვს ქრისტიან დემოკრატების ლიდერს გიორგი თარგამაძეს და 21 ბიძინა ივანიშვილს. ამ დროს აი არა ის იმ გაჟონილი ინფორმაციით, არ ვიცი რამდენად ზუსტია, ვისი სურვებდით თქვათ პრეზიდენტად, ნუ ახლა იქ ბიძინა ივანიშვილს უზარმაზარი უპირატესობა აქვს, 27 აქვს და 10 აქვს თარგამაძეს. Партиул нацилшиц, айм гажунили информацијит, орджер мети ак, Иванишвилс, видри акс, кристијан демократев. А рогу да Ме гамовтком варауц, рогу датули да нас, у принцип ше схвана ира талба че узлебели о датули. Хвела респонденца ги тхевен. Мачори Саакашвилис мом хрепсац. Мачори си има поисури партија бис мом хрепсац, он леви зелен нацпене биариан, Рома Бизина Иванишулма, мати електоратис диди нацили цаил. Ај ткве рогор ми гачнијат. Ткве са хварели опозиционер Ромелија? Националим, од зраобис, пхардам чери. Бизина Иванишулзе, ари тхуи сром, заан моцонс. Да Георги Таргамадзе зе маше улија тква сром моцонс, ми тумете се смас аравалде буле, сром Таргамадзе с хмамисес. Хмас адзлес националим, од зраобас, холо опозицијаши. Мас, моцонс, таргамас. Аке дан вигеп, шо е нам шедегепс, раки хвела се китхебиан, ами том ес китхва коректули арарис. Нехла, сахели суплебо партии из Пхардар Черс, вин моцонс да, вин ар моцонс, опоисияши, румел сац хмас арадзлевс, ес аранайри интереси сапудзуэли арарис арчевно туалцаеси. Наход, раикнеба, тумца ме усменди, Адрес презентација за чем дека телетерит Јаго Качкачишвилс, ромелма скоро Марис залиан беври танхведра им га муквекне бул шедегепса да арасрули да мисмир чатаре бул кулева шорис. Магалитат, ту им га муквекне бул шедегепи, 27% Бизина Иванишвилис сасаргевлу, ткват са президенто миси рейтинги, Оздат ертмети арис, ја го склевит, бидзина Иванишвилис рейтинги. Ардагуавиц, ес 9% јакс Аласанијас. Асе ром, ес политикури кампанија, сакма од цармате булија, туга витуалиси нептром, кога дугулава сакс, торме и да швиди. Ајак, ја го склевит, ирвели, инцари, сари, угулав. Арис шепа себепши танхведра, чуен танхшират трахтеба ром, Адекватури арис, ахцера витаребис, да пирдапир китхвазе. Ромел партија сазлев хмас, ан президентат Вингинда, и кукве им ахцерис адекватури арарис холме шедегеп. Да киде верти сериозули схвауба. Јаго Качкачишвилис кулева, мојцва, мети, да да интереса, сапасухот мети респонденти, сул тормет на хевари проценти, а вицуарит кова пасухсе. Да, и козда хути проценти, а венцуарит која пасуќи. Ес технологија би избрали, ано ми дадам за китхо бис. Ме пикроп, саја тот болот лепши, чајкет амам чевели, да, козда хути проценти, чуве улебри, оријата зруаши, сраши, атши, тви твартуеви сарчерно бисин, да, хлоби, козда хути проценти, варсам боб да пасуќи. Магра, анонимуро бис дацва, ам да бевма схва механизма, но ме лица хламе ја се цули латарвици, магра, Јаго Качкачишвили амазе саубропс, упро гахсна респонденти, да амастанове Бизина Иванишвилис чартвам политикаши имеди га учина респондентебс да упро гахснлеби агмошне. Ту Гочацки Тишвилис кулеваше, 25% винц ар пасухопс, китхвебзе. Да, тормет на хеварија, Јаго Качкачишвилис кулеваше, Бунебривија, метија, гахснили информација метија, да метиц или арис опозициори лидерис парис. Хомар арис, изети моменти, ром, адамијани шелеба гахснили икос, китхвазе пасухис гасацемат, маграм арикос, рогурт катес, хијада арикос, арам обдес и мартлес, ан гарко улад тауси кавебдес и мизгамро тави дајцос. Магалита дрес, асовиц ави китхе социалур кселепши, Ертет пошчије церарум, Республикури партии и старомадгелеби кардакар програма како тукен, туарцу да бидзина Иванишвилис
ხარდამჭერ სიებს აგროვებდით და თვითონ ქონდათ ნათქვამი რესპუბლიკელებს, რომ ბევრი ადამიანი ღიად ამბობს, რომ ხარს უჭერს ბიძინა ივანიშვილისთვის მოქალაქეობის მიცემას, მაგრამ როგორც კითხოვენ, რომ პირადობის მოწვევის მონაცემები ჩაიწერონ, ეს ადამიანები თავს იკავებენ ამისგან. Ანუ შიშის ფაქტორს რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს ესეთ კვლევებში? ჰა, კი, მე დაგიდასტურებთ, რომ ჩვენ თბილისში და უკვე რაიონებშიც მასშტაბურ კამპანიას ვეწევით. Ჩვენი წარმომადგენლები დადიან, მათ აქვთ შესაბამისი ბაჟები, სანიშნეები, აწერიათ, რომ რესპუბლიკური პარტიიდან არიან, სახელი და გვარი აქვთ და ბევრი გვიკავშირდება ჩვენ, რომ ნამდვილად ქვენებია თუ არა, იმიტომ რომ ხელისუფლება მოახერხა ეს, რომ დობის დეფიციტი იყოს. ძირითადად წარმატებულად მიმდინარეობს ეს პროცესი. Ორიოდეს სიტყვი შევეხები რა კითხვა დასვით. ერთი მხრივ ამაზე არ მიკითხავს, მაგრამ არა. ერთი მხრივ ეს არის ამომრჩევლის აღწერა და ძირითადად ამოცანა ეს ამომრჩევლის აღწერა. იცით რომ შეიქმნა საარჩევნო სიის დამდგენი ჯგუფი და პარალელურად ჩვენ ვადგენთ უშუალოდ ოჯახებში ვინ არის ადგილზე, ვინ არის ამ ქვეყანაში, ვინ არის ამ ქვეყნად, ვინ არ არის ამ ქვეყნად. ჩვეულებრივ თქვათ არჩევნების წინ როცა ამ ტიპის კამპანიას ვატარებ და ახლობით 25% არის სიაში და რეალურად არ ცხოვრობს იქ, ან არ არის ქვეყანაში. ხო, ამიტომ ამას ვაკეთებთ, ანუ ამომრჩევლის აღწერა მიდის, რეალურად ადგილზე ვინ არის შემძლე მიიღოს მონაწილეობა და ამასთანავე მსურველები, მოქალაქეობის დაბრუნების მომხრეები ივანიშვილის და მისი მეუღლისთვის ხელს აწერენ დოკუმენტებს. Ну, რაღაც ნაწილი არის, რომ ასე ზეპირად ცხადებს და მზად არის პირადობის მოწმობაზე თავს იკავებს, თუმცა ძირითადად პირადობის მოწმობების საკმაოდ დიდი ოდენობით არის ფიქსირებული და ეს კამპანია ნორმალურ ხასიათს ატარებს. ბატონო დავით, სანამ გადავხვალთ ისევ, სანამ გადავალთ ისევ კვლევების საკითხზე, მე არ მინდა რომ გამომჩეს ამ თემასთან დაკავშირებული ერთი კითხვა, ეს ეხება ბიომეტრიულ პირადობის მოწმობებს. Არის ესეთი მოსაზრება, გავრცელდა ქსელებში ესეთი ინფორმაცია, რომ ბიომეტრიული მოწმობების გარკვეული ნაწილი შეიძლება კვლავ იყოს დაფარული ოპოზიციური პარტიებისგან და ამ ნაწილს და ეს საკმაოდ სოლიდური ნაწილი იყო, ნახსენები დაახლოებით რამდენიმე ასეული ათასი, რომელიც დაბეჭდილი იყო, თუ არ ვცდები, ეს გააკეთა გერმანულმა კომპანიამ მაიერმა, მაიერის მიერ და ხელისუფლება შეუძლია გამოიყენოს არჩევნებში ეს ბიომეტრიული პირადობის მოწმობები. რამდენად დარწმუნებული ხართ იმაში, რომ სიები, რომლებიც დღეს შედგენილია, ეს სიები რეალურად ასახავს არსებულ ვითარებას და არ არის მასში კვლავ დარჩენილი გარკვეული რაოდენობა ადამიანებისა, ეგრეთ წოდებული მკვდარი სულებისა, რომელიც ხელისუფლებამ შეიძლება არჩევნებში გამოიყენოს? სიები, რომელიც დღესდღეობით აქვს ხელისუფლებას, დაახლოებით 700-800 მეტია, ვიდრე რეალურად არის ამომრჩეველი საქართველოში, ვინც არის შემძლე მიიღოს მონაწილეობა არჩევნებში. ოფიციალური მონაცემებით საქართველოს ცხოვრობს 4.400.000 კაცი და გვყავს 3.700.000 ამომრჩეველი. მაშინ როცა 99 წლის აღწერით ცხოვრობდა 5.000.000 და თქვა პირველი უზენაეს საბჭოს არჩევნები 90 წელს ჩატარდა 3.000.000 ამომრჩევლის პირობებში. მაშინ რეალურად მართლა იყო 3.000.000 ამომრჩეველი, დაახლოებით 2/3 ამომრჩეველი მოსახლეობისა. Да, ახლა 4.400.000-დან 3.700.000 ამომრჩეველი ვერაფრით ვერ იქნება. 3.000.000 ესა ზედა ჭერი ამომრჩევლებისა, რაც შეიძლება იყოს დღეს შემძლე საქართველოსში და საზღვარგარეთ საკონსულო აღრიცხვაზე მყოფი არჩევნებში მონაწილეობისთვის. ამიტომ ეს პრობლემა დგას, ამიტომ დავდივართ ჩვენ და ამიტომ წარვადგენთ ამ სიებს და ამიტომ ვიბრძოლებთ იმისთვის, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი, ვინც რეალურად არ არის ამომრჩეველი, არ არის შემძლე არჩევნებში მიიღოს მონაწილეობა, არ იყოს ამ სიაში. რაც შეეხება ახალი პირადობის მოწმობების, ელექტრონული პირადობის მოწმობების გაჩერას, ეს რა თქმა უნდა პრობლემაა. ჩვენ და ყოველი მომდევნო არჩევნები 95 წლიდან მოყოლებული მოქალაქეთა კავშირის ტექნოლოგია, ეს არის გაყალბების ტექნოლოგიის დახვეწა. უფრო ინოვაციური და ინოვაციური. ეს ისფეროა, რაშიც ახლა ისეთი ინოვაციებია. რაც მეტი პატიმარი ყავს, მეტი ხმა გაქვს, ამას ახლა მოფიქრება უნდა და ჩვეულებრივ პირიქით არის, მაგრამ ახლა პატიმარი თუ მძევლად ყავს და მისი ოჯახის წევრები კარგად ამუშავე,
იძულების მექანიზმები გამოიყენა, აი, ну, რაღაც დაახლოებით 100.000 ხმა ამით მოიმატეს წინ არჩევნებს და რაში ამ თავარი პრობლემა? როცა არის ორი საბუთი ძველი პირადობის მოწმა, რომელიც აქვს მოსახლეობის უმრავლესობას და ახალი ბიომეტრიული პირადობის მოწმა, რომელიც მასობრივად ააღებიეს ჩინოვნიკებს. ესაც ჩვენს კითხვებს. ხო, ასევე კითხვასაც ჩვენს და იქ არწერია მისამართი. აი, ძველი პირადობის მოწმობაში არის მისამართი. ანუ ჩვენ გვაქვს პირადობის მოწმობა, სადაც გვაქვს მისამართი, მივდივართ უბანზე, ფიქსირებულია, კონტროლირდება. ახალში მისამართი არ არის. ამიტომ ეს, რა თქმა უნდა, დამატებით მექანიზმებს საჭიროებს. ხო, ამდენი არა აქვს ჯერ დაბეშტილი, ბუნებრივია. ეხლა ეს 800.000 რომ წერია, ყველას ვერ იყენებენ, ბუნებრივია, მაგრამ ეს ახალი პირადობის მოწმობები ძველის პარალელურად, რა თქმა უნდა, პრობლემურია. ჩვენ სწორედ ამას თავაზობდით. თქვენ თუ შეგიძლიათ და ჩვენს გეუბნებით რომ შეგიძლიათ რომ ბიომეტრიულად ჩავატაროთ არჩევნები, რაღა 100.000-ობით ბეშტავთ მარტო თქვენი ჩინოვნიკებისთვის. ყველა ამომრჩეველს მივცეთ პირადობის მოწმობა, ყველა მოქალაქეს მივცეთ ახალი უფასოდ დაურიგოთ, ამის ფინანსები იზებნებოდა, უპრობლემო იყო, მაგრამ ნუ ბუნებრივია ხელისუფლებას ეს არ უნდა, ეს თავის გზებს ეძებს და ჩვენ მზად უნდა ვიყოთ ამ გზების ჩასაკეტად. კარგით, ისევ დაუბრუნდეთ კვლევებს. აირაის ერთ-ერთი კვლევიდან ერთ-ერთი ციფრი არის 72%-იანი მოწონება პრეზიდენტის საქმიანობის. ეს იმის გათვალისწინებით, რომ ქვეყანაში მოსახლეობის დიდი ნაწილი, შეიძლება ითქვას უმრავლესობა, სიღარიბის ზღვარზეა, ზღვარს ქვემოთაა. როგორ შეიძლება აიხსნას ის, რომ პრეზიდენტის მიმართ მოწონება ამხელა პროცენტულია, კვლევების მიხედვით, და ამავდროულად არიან ადამიანები, რომლებიც უკმაყოფილო არიან არსებული ვითარებით? ეს შიშითაა მარტო განპირობებული თუ სხვა მიზეზებიც არსებობს? Ну, ანუ ეგრეთ წოდებული ნდობის რეიტინგი, ისევ და ისევ IRI-ის სახელით არის, IRI-ის სახელით ვერა, მაგრამ IRI-ის ამოფარებული არის ეს ინფორმაცია გავრცელებული, რამდენია ზუსტად ვერ გითხეს, ან 74-ს ხან თქვენს 70-ის ფარგლებში ნდობის რეიტინგი. მე ვიცი სხვა რამ, რომ ნდობის რეიტინგში სააკაშვილი არ არის ყველაზე მაღალი ნდობის მატარებელი ადამიანი საქართველოში, ეს სხვა კვლევებითაც დასტურდება. ის, რომ მაგალითად ეკლესია პირველია ნდობის რეიტინგით, ამას აღიარებს ყველა. მაგრამ აი მაგალითად სახელისუფლებო ხელშეწყობით მოგვეწოდება ეს, რომ აი მეორე ადგილზეა შინაგან საქმეთა სამინისტრო და ძალიან უახლოვდება ნდობით ეკლესიას. პრინციპულად განსხვავებული ვითარებაა, ვთქვათ, იაგო კაჭკაჭიშვილის კვლევაში, არამარტო ამაში, არამედ სხვა წინა კვლევებშიც. ვთქვათ, თუ ეკლესიის -2-დან +2-მდე შკალით ეკლესიის მაჩვენებელი კაჭკაჭიშვილის კვლევით არის 1.2, ანუ ძალიან მაღალია, 80%-ის რაიონში. შინაგან საქმეთა სამინისტროს არის 0.7. ანუ პლუსშია, ნდობა აქვს, ძირითადად ეს პატრულის გამო ხდება და ჯობია ეს პატრული გაისახლა, ხალხი ამას ხედავს, ბუნებრივია, მაგრამ არანაირი მიახლოება არ არის. სხვაობა საკმაოდ დიდია. სხვაობა დიდია და მეტიც. ძალიან სერიოზული ტენდენცია სახელმწიფო მსწელობებია, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო და ჯარიც კი მედიაზე წინ დააყენოს. ესეც არ დასტურდება, გახსოვთ, რომ მედია უფრო წინ იყო ვიდრე ზალოვანი სტრუქტურები, ესეც არ დასტურდება კაჭკაჭიშვილის კვლევით მედიას საკმაოდ. მაგრამ აი ეს კვლევები, მოდით მეც თქვენ ტერმინოლოგიას გამოვიყენებთ, რომელიც გამოფარებული IRI-ის ბრენდის უკან, იმ კვლევებში საკმაოდ კურიოზული ციფრია ასევე სასამართლოს ადმინდობის დობასთან დაკავშირებით. თუ არ ვცდები, 56% თუ 54% იყო ქვეყანაში, სადაც ხელისუფლებაც კი აღიარებს იმას, რომ სასამართლოზე პრობლემები აქვთ, და ამ დროს მოსახლეობის 54% თითქოს დაენდობა. აქვე მინდა გავიხსენო, რომ 2010 წლის მონაცემებით, მარტო საპროცესო შეთანხმებებით, რაც ევროპაში საერთოდ ნონსენსად ჩათვალეს, მარტო საპროცესო შეთანხმებებით 112 მილიონი ლარი შევიდა ბიუჯეტში, ანუ თითქმის 90% საპროცესო შეთანხმებებით. აქაც პრინციპულად განსხვავებული მდგომარეობა არის. ბატონ იაგოს
პრეზენტაციი დან გავიგე ჩვენ დღეს და ეს მათ საიძეს დევს, რომ სასამართლო ინსტიტუტებში ბოლო ადგილზიან დობით და ის პროკურატურასთან და ჯანდაცვასთან ერთად არის უარყოფით ველში. Თუ ეკლესიაში ნაგან საქმეთა სამინისტრო ჯარი პრეზიდენტის და ასე შემდეგ არის დადებით ველში, ანუ ნახევარზე ოდნავ წინ არის მის მიმართ დამოკიდებულება, აი Прокуратура, ჯანდაცვის სისტემა და განსაკუთრებით სასამართლო, ჩამკეტია სასამართლო და ну ახლა ჩვენ იმაზე უარყოფითი რეიტინგი აღარ არსებობს. Იმაზე უარყოფითი იქ მიცემულ ინსტიტუტებში არ არის. Ერთი ადრე აძლევდნენ ხოლმე დამნაშავეთა სამყაროს. Აი სასამართლო და დამნაშავეთა სამყარო ბოლო წინა და ბოლო ადგილებზე იყო. Ну ახლა არ არის მიცემული დამნაშავეთა სამყარო, ამიტომ სასამართლოა ბოლო ადგილზე. Ერთრამეს მინდა მივაქციო ყურადღება, რომ 49% კაჭკაჭიშვილის კვლევით ამბობს, რომ არჩევნები ჩატარდება სამართლიანად. თითქოს უცნაურია, ხო, როცა 60%-მდე ასე ღიად აცხადებს. ეს და ყველა წინა კვლევით ბოლო წლებში გაცილებით დაბალი იყო ასეთი იმედები. რა თქმა უნდა, ეს უკავშირდება ბიზინა ივანიშვილის გააქტიურებას და მას უკავშირებს ბევრი ადამიანი იმ უნარს, რომ აიძულებს ხელისუფლებას სამართლიანი არჩევნები ჩაატაროს. ეს არ არის მარტო სურვილი. ის, რომ ორივე კვლევა, მათ შორის აი ეს კვლევაც და ეს ზვიად მადამი დასტურა, რომელმაც ნახა ეს აი რა ის შეკვეთ ჩატარებული კვლევა ზიზიგურმა, იქაც იქ 75% ამბობს, რომ მივალ არჩევნებზე, აუცილებლად მივალ. კაჭკაჭიშვილის კვლევით 77% ამბობს, რომ მივალ არჩევნებზე და კიდე 11-ია, მე მგონი, რომელიც ამბობს, რომ ალბათ მივალ არჩევნებზე. ეს არის ძალიან მაღალი მოლოდინი. ესეთი არ ყოფილა, ასეთი არ ყოფილა, ასეთი მოლოდინი არ ყოფილა. ჩვეულებრივ ეს 60-ის რაიონშია, რომელიც ამბობს, რომ მივალ და კიდე ნაწილი, რომელიც ამბობს ალბათ მივალ და როგორც მე ვიცი სოციოლოგებისგან, ვინც ამბობს ალბათ მივალ, იმის დაახლოებით ნახევარი მიდის. ამიტომ თუ ჩვენ აი ამ პოლიტიკურ ინტერესს შევინარჩუნებთ არჩევნებამდე და გავამყარებთ, უნდა ველოდოთ ძალიან მაღალ აქტიურობას. 11 დეკემბერი იქნება ეს გაზრდა ამ რეიტინგის და ამ მე ვფიქრობ იქნება. თავისთავად ის, რომ ჩვენ მივიღეთ ვითარება, როდესაც ორი თვეა, რაც ივანიშვილი არის პოლიტიკურ ასპარეზზე, ველი ტარდებოდა 10-დან 20 ნოემბრამდე, ზუსტად შეიძლება არ მაქვს სიცხე, მაგრამ ნოემბრის შუარიცხვებში, ანუ კაცი ერთი თვის გამოსული იყო პოლიტიკურ ასპარეზზე. Да, უკვე სრული თანაზომადობა აქვს ქვეყნის მასშტაბით სააკაშვილთან და ნაციონალურ მასში, როცა ჯერ პარტია არ შეუქმნია. მასში, როცა ჯერ პარტია არ შეუქმნია. ჩვენს მაყურებელს რამდენიმე მონაცემს მივაწვდი. ქვეყნის მასშტაბით 36% ამკლევით ნაციონალურ მოძრაობის, 32 არის ივანიშვილის ჰიპოთეტური პარტიის. Თუ ამას დავამატებთ თავისუფალი დემოკრატების და რესპუბლიკების ხმებს, რომელთა ნაცი მნიშვნელოვანი ნაწილი ისედაც შევიდა ივანიშვილის მხარდამჭერებში, მაგრამ რაღაც ნაწილი დარჩა, ვინც ამბობს, რომ ცალ-ცალკე იყო ეს მიცემული, ეს არის დაახლოებით 3%-მდე, 2.5-3%, ეს უნდა დაემატოს კიდე და პრაქტიკულად თანაბარია ქვეყნის მასშტაბით. ძალიან დიდი არის უპირატესობა თბილისში. თბილისში 40 პლუს 4 44% არის ივანიშვილის პოლიტიკური წრის და 24%-ია სააკაშვილის ნაციონალური მოძრაობის. იმერეთში 47-30-ია და მცხეთავთიანეთში. ეს სამი რეგიონია, თბილისი, იმერეთი და მცხეთავთიანეთი, სადაც გამოკვეთილი უპირატესობა აქვს ივანიშვილის პოლიტიკურ ძალას. არის რამდენიმე რეგიონი, სადაც არის დაახლოებითი თანაფარდობა, მაგრამ არის მინუსები. არის რეგიონი, სამი რეგიონი, სამცხე-ჯავახეთი, ქვემო ქართლი და სამეგრელო. შეგვიძლია ამაზე ცოტა უფრო გაშლილად ვისაუბროთ, რა მიზეზების გამო? სამეგრელოსთან დაკავშირებით, ნუ ხა სააკაშვილმა საპრეზიდენტო არჩევნებში სამეგრელოში ნამდვილად მოუგო ლევან გაჩეჩილაძეს, მაგრამ არა იმდენით, რაც გაფორმებულია. სამეგრელოში წნეხი განსაკუთრებით ძლიერია, სახელმწიფო წნეხი, ახალაიების მეშვეობით და ასე შემდეგ. და ნუ პრაქტიკულად შევარდნაძე აბაშიძის მმართველობის დროს აჭარა თუ იყო დანიშნული ბეღლად, საარჩევნო ხმების ბეღლად აბაშიძისთვის,
Vad aiheb da samozda atiatas mas ga apormem do ora samozda tormetiatas da se mohta uriatas samcas. Ora siatas kats mo. Ertgeli ko ham as procent što se ga da čerba. No ba ko, nimitoron, a čaraši ora si atas se beti a unčeli aran. Ora samozda atiatas ga iporba da basmeri arčujem zi asozda kuti asozda atiatas kats dadis. Da dres praktikulat. Ամ պունքցիտ արի Սամցխե ջավախեջից, մաչորից Սամցխեջից. Սամցխե ջավախեջի պիրվել ադգլզիա, նացիոնալորի մզրավովա, դոբի թորմուզդա 31%-ի ակս, ես արիս Յագո կաչկանչեշույիս, Սոցիոլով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 
გისმენთ, გისმენთ. მე მაგ ვატან დავითან ასეთ შეკითხვა. ბევრად უფრო გაიზრდება რესპუბლიკური პარტიის და მათი მოკავშირე პოლიტიკური ძალების დობა ხალხისგან. ჩემჩევა თუ გაითვალისწინებთ რა თქმა უნდა. ოღონდაც წინასწარვე უნდა იცოდეს საქართველოს მოსახლეობამ. რა ბედიეთ ეწევა იმ ხალხს, მაგალითად დაწყებული მოსამართლებიდან, აღმასრულებელი ხელისუფლებიდან. როგორ გითხრა, თუნდაც ჟურნალისტებიდან, რომლებიც ასე თავხედურად ეწევა დღეს საქართველოს მოსახლეობას, ეს უნდა ითქვა გარკვევით. ამ შურისძიებაზე კი არ არის ბატონო ლაპარაკი, აქ არის ლაპარაკი ელემენტარულად სამართლის ასრულებაზე. გმადლობთ. დიდი მადლობა. მე მინდა დავამატო, ეს ბოლო ორი თვის განმავლობაში, უფრო სწორად ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკაში შემოსვლიდან მოყოლებული არის ერთ-ერთი კითხვა, რომელიც ხშირად ისმის საზოგადოებიდან, რაც ეხება სამართლიანობის აღდგენას, ანუ გარკვეული წერტილების დასმას, რომ შემდგომში აღარ განმეორდეს ის, რომ ირღვევა კანონი ჩინოსნების მხრიდან, მაგრამ ეს ჩინოსნები საბოლოოდ გარკვეული პოლიტიკურ ვითარებაში აღმოჩნდებიან კომფორტულ მდგომარეობაში და ისინი არ ისჯებიან. დასჯის საკითხი ხშირად ისმევა, მე ხშირად მომისმენია ეს კითხვა. რა თქმა უნდა, ძალიან არსებითი ხასიათის პრობლემა არის. ერთი მხრივ არის სამართლიანობის განცდა და რა თქმა უნდა, ქვეყანაში თუ არ აღდგა სამართლიანობის განცდა, სხვანაირად ვერანაირი ხელისუფლება რანდობითაც უნდა მოვიდეს, თუ მასში არ დაინახა სამართლიანი ხელისუფლება, სამართლიანი პოლიტიკური ძალა მოსახლეობამ, როგორც ენდო, ისე განიხიბლება მისგან. ამასთანავე ისიც გასათვალისწინებელია მსოფლიო პრაქტიკა, რომ ჩვენ ბოროტების სათავე უნდა მოვსპოთ და არა ბოროტების მსხვერპლი. ახლა იმდენი ადამიანი იყო ნაცისტურ პარტიაში და იმდენმა ადამიანმა ჩაიდინა პრინციპში დანაშაული, ნუ ახლა ყველასთვის რომ მოეკითხათ პასუხი გერმანელებიდან ძალიან ცოტა ვინმე თუ დარჩებოდა, ხომ? ამიტომ ბალანსი არ დასაჭერი. მე რას ვამბობ? ჩვენ არ შეგვიძლია, მე ჩემს პირად მოსაზრებას გამოვთქვამ ახლა, და პრინციპში ეს ჩემი პირადი მოსაზრება რესპუბლიკური პარტიის პოზიციებს გარკვეულწილად გამოხატავს. ჩვენ არ შეგვიძლია 10,000-ობით და 100,000-ობით ადამიანი, რომელსაც ამ ხელისუფლებამ, შევარდნაის ხელისუფლებამ, აბაშიეს ხელისუფლებამ სხვადასხვა დოზის დანაშაული ჩაადენია, თანამონაწილე გახადა, მაგალითად არჩევნები გააყალბებია, ხო? 10,000-ობით ადამიანი იღებდა მონაწილეობას. არ შეგვიძლია ახლა ჩვენ ყველა ესენი დავსაჯოთ ციხეში გავუშვათ. მაგრამ ის ადამიანები, რომლებიც არიან ამ დანაშაულის ინიციატორები და ის ადამიანები, რომლებსაც სისხლის სამართლის პასუხისგებლობა დაეკისრებათ და ეს სასამართლოს გადასაწყვეტი იქნება, ეს ადამიანები ბუნებრივია უნდა წარდგნენ სასამართლოს წინაშე. მე ძალიან გულწრფელად და პირდაპირ პასუხობთ, მოთავეები ბოროტების სათავეებთან ვინც დგას, ვინც ეს რეჟიმი შექმნა, ვინც კანონს არღვევს და სხვას აიძულებს, რომ კანონი დაარღვიოს, ახლა ნემსის ქურდი და აკლემის ქურდი თუ ორივე ქურდია, მაშინ საქართველოში აბა გავიხსენოთ ერთი, ვის რამდენჯერ წაგცდენია ხელი რაღაც ტიპის დანაშაულზე. გავიხსენოთ არჩევნების დროს, ვის რამდენჯერ გაუყალბებია არჩევნები. ან ქთამი აუღია შევარდნაძისგან, აბაშიძისგან თუ სააკაშვილისგან. ბატონო დავით, მაშინ ამიტომ მოდი ესე მე აი ამ ვერსიას გთავაზობთ. რა თქმა უნდა, უნდა იყოს სამართლიანობის განცდა. მე ერთხელ ვთქვია მეთერში, რომ ეს მოიცავს რამდენიმე ასეულ კაცს, თუ რა რაოდენობის იქნება, ვინც დასაჯელია, კანონი ამას განსაზღვრავს, სასამართლო განსაზღვრავს. ამის წინასწარ ჩვენ რაღაცა რიცხვების დადება არ შეგვიძლია, მაგრამ გააჩნია დამოკიდებულება, როგორი იქნება. ბატონო დავით, აი წარმოვიდგინოთ ესეთი ვითარება, თქვენ აკეთებთ ესეთ განცხადებას და არა მარტო თქვენ, ოპოზიცია ბიძინა ივანიშვილის ჯგუფში ძირითადად ესეთი განცხადებები კეთდება, მაგრამ წარმოვიდგინოთ ადამიანები, რომლებიც აყალბებდნენ და შემდგომშიც მიიღებენ მონაწილეობას
გაყალბებაში ან ადამიანები რომლებიც არ ბევდნენ და შემდგომში წაპირებენ დარბევაში მონაწილეობის მიღებას. Თუ მათ ეცოდინებათ რომ ისინი ყველა ვარიანტში აპრიორი მაინც დარჩებიან დაუჟელი, იმიტომ რომ ოპოზიციის მხრიდანაც არის ეს მინიშნება რომ მათ არ დასჯიან და დასჯიან ხელმძღვანელებს, მაშინ მათ არ ექნებათ არანაირი პრობლემა რომ ისევ ჩაიდინონ დანაშაული. Არა, ბუნებრივია, მას არ უნდა გაეგონ და ეხლა აქამდე რაც უქნიათ, უქნიათ და ინდულგენცია არც მათ არ აქვთ. ეხლა 7 ნოემბერს ვინც კანონს არ ღვევდა და საკუთარი ინიციატივით 26 მაისს განსაკუთრებულ სისასტიკეს იჩენდა, ეხლა არანაირი ეს ფარი მას არანაირი ახალი ხელისუფლებისაგან არ ექნება, შეუძლებელია კონდეს. ა მე არ მინდა ისე გამიგოთ რომ არიქა ეხლა ვისაც რაღაცა უქნია და კიდე მომავალ არჩევნებში ჯერ იმათ ხარეს იქნება კანონს და არ ღვევს. მე როგორ გამოჩნდება და ხო და მე ეს ხო ესე არ არის, მაგრამ ბუნებრივია აცი რაც უფრო ფრთხილად იქნება ეს ხალხი უკეთესია მათთვის. მე ამას ვლაპარაკობ, ჩვენ გვაქვს კონკრეტული რეალობა, არის ძალიან ძიმე საარჩევნო გარემოს და კანონის პირობებში მოსაგები ეს არჩევნები. ეხლა ხო ხედავთ რომ აღარ მოუნდათ მეტი პროპორციული ნაკლები მაჟორიტარული, იმიტომ რომ სანამ ივანიშვილი იყო არეშინოდათ, ჩვენ ვეუბნებოდით 150 კაციანი პარლამენტის გარეთ გასვლა არ შეიძლება, მომატება არ შეიძლება. ქართველ ხალხს ამის მანდატი არ მოუცია. პირიქით გითხრა რომ 150-მდე შეამცირე, მაგრამ ეხლა უკვე დაიწყეს ლაპარაკი, რომ ეხლა ეგ 7 პროპორციული 83 მაჟორიტარული ეს უკვე სახიფათო, იმიტომ პროპორციულში მეციგებს, ოპოზიცია მეციგებს და ძლიერი ოპოზიცია. მაჟორიტარულში რა თქმა უნდა ხელისუფლებას მეტი ბერკეტები აქვს. მეტი, იმიტომ რომ 50%-იანი ბარიერი არ არის და პირველ ადგილზე გასვლით იმედი აქვს, რომ ერთი იქნება ხელისუფლების კანდიდატი რამდენიმე ოპოზიციის და ну ახლა თუ 30-32-35% აიღებს, 40% აიღებს, 60% მის წინააღმდეგ მისცემული ხმები მის მანდატს მოხმარდება, ხო? ამიტომ დაიწყეს ლაპარაკი, რომ მოდი ისევ დავაბრუნოთ პროპორციები და მეტიც იმაზეც კი ლაპარაკობენ, რომ იქნებ სია უფრო ნაკლები იყოს ვიდრე მაჟორიტარული. ჩვენ ამისთვისაც მზად უნდა ვიყოთ. ერთია რომ საკანონმდებლო სივრცეში უნდა ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ ეს უნდა ვამხილოთ და მეორე არის რომ ჩვენ მზად უნდა ვიყოთ მაჟორიტარული ოლქების მოსაგებათაც. მოუგია საქართველოსი ხალხს მაჟორიტარული ოლქები. 90 წელს მაჟორიტარმა კომუნისტური პარტიის მაჟორიტარებმა ოლქების უმრავლესობა წააგეს და არა მარტო მრგვალმაგიდასთან წააგეს. ბატონ დავით, 11 დეკემბერს დაგეგმილია ქართული ოცნების პრეზენტაცია. ბევრი ადამიანი რომელიც იქ მივა ელოდება ასევე ჩემი აზრით ელოდება პოლიტიკურ განცხადებებსაც. იქნება თუ არა იქ პოლიტიკური განცხადებები და კონკრეტულად თუ იქნება საუბარი მაგალითად წინა საარჩევნო მომზადებაზე და განსაკუთრებით მაინტერესებს მე რეგიონებთან დამოკიდებულება, იმიტომ რომ მე ხშირად მსმენია იმის შესახებ, რომ რეგიონებში უბრალოდ ეს ინფორმაციაც არ აქვთ, რა როგორ არის შეცვლილი პოლიტიკური რეალობა. ისევ მიწევს სამეგრელოს გარშემო ტრიალი და ამ პასუხიდან გამომდინარე მე ისევ მინდა ამ საკითხს დაუბრუნდეთ. გასაგები იყო სამცხე-ჯავახეთი და ქვემო ქართლი, მაგრამ სამეგრელოს მომენტზე შემდგომში რომ ვისაუბროთ. ანუ აი ეს 11 დეკემბერს თუ მიიღებს მოსახლეობა პასუხებს აი ესეთ კითხვებზე რეგიონებში როგორი იქნება პოლიტიკა, როგორ გატარდება ეს, როგორ იქნება აქტიურობა არჩევნებისთვის, იქნება თუ არა მომზადება ხალხის იმისთვის, რომ არჩევნებში აქტიური წინააღმდეგობა გაუწიოს გაყალბებას, ეს მუშაობები თუ იქნება დაგეგმილი. ბუნებრივია 11 დეკემბრის საზოგადოებრივი მოძრაობის ქართული ოცნების თავყრილობის მომზადებაში რესპუბლიკელებიც ვიღებთ მონაწილეობას, მაგრამ ჩვენი მონაწილეობა უფრო არის საორგანიზაციო დახმარება, მხარდაჭერა ჩვენი შესაძლებლობების ჯგუფების გამოცდილების გამოყენება, ეს გასაგები. მე არა ვარ უშუალოდ ჩართული ამ პროცესებში, არიან რესპუბლიკელები რომლებიც ძალიან აქტიურად არიან ამაში ჩართული, ამიტომ მე დღეს არა ვარ მზად არ შემილია გითხრათ კონკრეტულად რა თემებზე იქნება საუბარი. რა თქმა უნდა, იქნება ივანიშვილის გამოსვლა, იქნება ამდენ რამდენიმე სხვა გამოსვლა. ეს არის საზოგადოებრივი მოძრაობის დაფუძნება.
ეს არის ძალის დემონსტრებას, ეს არის ხალხის ერთიანობის განცდა, ამიტომ იყო რომ სპორტის სასახლე არაო, სტადიონი არაო, იქ პრობლემები უნდა შეკრა, რა თქმა უნდა ხალხის სურველი გაცილებით მეტია, ვიდრე ფილარმონია იტევს თავის სულ 2200-2300 ადგილები. და იქიდან დაახლოებით 500 თუ 600 ადამიანი ჩამოდის რეგიონებიდან. ხო და ამიტომ გაცილებით მეტი სურველი იქნებოდა ჩამოსვლელიც და ალბათ მაინც ჩამოვა. Da, Tbilisidanas bevri apirebs misvlas, ara ik aris kide sarezervo shesazdeblobebi da amaze mushaoben. Bunebrivia is adamianebi vints movlen, is adamianebi არ უნდა იყვნენ, უი ვაიმე ახლა ვერ შეაღწია ჩიგნით და ისე მიტოვებულებ. მაგრამ გასაგებია საზოგადოებრივი მოძრაობა, მაგრამ როგორც რესპუბლიკური პარტია, თქვენ როგორ ფიქრობთ, რეგიონებში როგორ გაიტანთ ამ ინფორმაციას? ის ადამიანები, რომლებიც რეგიონებიდან ჩამოვოლენ, დაბრუნდებიან უკან, მაგრამ მათ ჭირდებათ, მე ვფიქრობ, აქტიური კონტაქტი იმისთვის, რომ იყვნენ მუდმივად საქმეში, არჩევნებისთვის, მზადებისთვის ცოტა დროა დარჩენილი. ერთი რამ შემიძლია ვთქვა, ორივე პარტნიორი პარტიის რაიონული ორგანიზაციების წარმომადგენლები, ანუ რესპუბლიკელების და თავისუფალ დემოკრატების მიწვეული არიან ბიზინა ივანიშვილის სამოქალაქო მოძრაობის თავყრილობაზე და არა მარტო პარტიული ადამიანები ჩამოდიან რეგიონებიდან, არამედ უპარტიოებიც. ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, სტარტი იქნება. რეალურად ეს წინა მოსამზადებელი სამუშე მოდი, ესე ვთქვათ, 7-12 ოქტომბრიდან აი 11 დეკემბრამდე, ესა პირველი ეტაპი და იაგო კაჩკაჩიშვილმა დადო ამ ეტაპის შედეგები. ეს შედეგები არის ხელისუფლების თანაზომადი პოლიტიკური ძალის მოლოდინი ქვეყანაში, ივანიშვილის მაღალი რეიტინგი და თბილისში, იმერეთში, ცხეთავთიანეთში და დიდ ქალაქებში, იქნება ეს რუსთავი, ბათუმი, то кутайси упиратесоба ეს დადასტურებულია ამ ვითარებაში ამის შემდეგ ბუნებრივია უკვე უნდა ეწყოს სისტემა უახლოეს თვეებში უნდა ეწყოს უკვე პოლიტიკური ძალის სისტემა პრობლემა რაშია პრობლემა ის არის რომ ივანიშვილს არც პერსონალურად აძლევენ უფლებას რომ ოფიციალურად მიიღოს მონაწილეობა რაკი მოქალაქეობის პრობლემას უქმნიან და რაკი მოქალაქეობა არ აქვს ამიტომ უშუალოდ მისი პარტიის ჩამოყალიბებაში ხელს უშლიან, მაგრამ ეს მხოლოდ დროის გაწელვა არის, მეტი არაფერი. ეს მოძრაობა ეს არის და თან მარტო ძალის დემონსტრება არ არის, იქ უამრავი ადამიანია, 11 კომისია ყალიბდება. Ну ჩვენი ინტელექტუალური ელიტა მნიშვნელოვანწილად ჩართულია ამ პროცესში, ძალიან ბევრი ადამიანია კვალიფიციური სხვადასხვა სპეციალობის ჩართული ამ პროცესში, ანუ პროგრამები იქ მომზადდება, პარალელურად უკვე საორგანიზაციო სტრუქტურა უნდა შეიქმნას ივანიშვილის უშუალო პოლიტიკური გუნდის, არა თლიანად ამ მოძრაობის, არამედ მისგან გამოყოფილი პოლიტიკური გუნდის, რესპუბლიკელების და თავისუფალ დემოკრატების მჭიდრო თანამშრომლობით. ეხლა ამ ეტაპზე უკვე რამდენიმე კვირა ძალიან ინტენსიური საორგანიზაციო მუშაობა მიმდინარეობს ივანიშვილის ჩვენი და თავისუფალ დემოკრატების მონაწილეობით. სხვადასხვაშორის კაჭკაჭიშვილის კვლევაში იყო კითხვა დაკავშირებული თანამშრომლობაზე ბიძინა ივანიშვილსა და რესპუბლიკელებს და თავისუფალ დემოკრატებს შორის. დაახლოებით არის მცირედი უპირატესობით პლუსისკენ დაახლოებით ერთნაირად განაწილდა მოწინააღმდეგეების და ანუ დადებითად შეფასებების და უარყოფითად შეფასებების 40%-ია დადებითად შეფასებები, 30%-ია უარყოფითად შეფასებები. საერთო ჯამში როგორ ავხსნით ძალიან მარტივად. თუ ივანიშვილის რეიტინგი, ვთქვათ, მისი პარტიის არის 32, ну ჩვენთან ერთად ვთქვათ 35, დამდეს 40% მომხრია. ანუ ივანიშვილისთვის ხმის მიმცემთა პრაქტიკულად სრული შემადგენლობა და ასევე კიდე რაღაც ნაწილი არის მომხრე. როგორც ვისაუბრეთ, კახაძეს გიორგი თარგამაძის 22%-ზე, აი მაგალითად, აქ ყველა პასუხობს. ნაციონალური მოძრაობის ამომრჩეველი ივანიშვილთან დაკავშირებულ ნებისმიერ კითხვაზე ამბობს გვარს. ამიტომ ის, რომ თუ ნაციონალური მოძრაობის რეიტინგი 35-36%-ია, პროცენტია და 30% ამბობს, რომ ივანიშვილის ეს ნაბიჯი რესპუბლიკელებთან და თავისუფალ დემოკრატებთან დაახლოება, ჩემთვის მიუღებელი, ისევე როგორც ივანიშვილის ბევრი სხვა ნაბიჯი არის მიუღებელი, ამ თვალსაზრისით მე მგონი პირიქით.
სორეთრო დადასტურება არის, რომ ივანიშვილი ხო ცალკე იყო. ეს სორეთ ამის გასაზომად მე როგორც ვარაუდობ, შემოიტანა იაკო კაჩკაჩიშვა თორე თავიდანვე ხო შეეძლო მიეცა, რომ ივანიშვილი რესპუბლიკელები, თავისუფალ დემოკრატები, აი ვთქვათ, ამ პოლიტიკურ შესაძლო კოალიციას დაუჭერდით თუ არა მხარს. სწორედ ასეა გაზომილი ეს ცალცალკე და შემდეგ ეს კითხვაა დასმული. იმაზე მეტია მომხრე, რომ ივანიშვილმა ითანამშრომლოს რესპუბლიკელებთან და თავისუფალ დემოკრატებთან, ვიდრე თავად ივანიშვილის ხმის მიმცემები არიან. ამიტომ ამ თვალსაზრისით მე ძალიან კმაყოფილი ვარ ამ შედეგებით. ვინც მოწინააღმდეგეა, მოწინააღმდეგეა იმდენი, რამდენიც ცოტა ნაკლები, რაც არის ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერი და ცოტა ბუნებრივი ახლა სხვა ოპოზიციური პარტიებისა, რომლებიც პრაქტიკულად შეისრუტა ივანიშვილი. აი მცხეთა მთიანეთში ოპოზიციური იყო, ლეიბორისტებს ეხმობოდა, მაგრამ ეხლა მცხეთა მთიანეთში კიდევ ერთი საინტერესო საკითხი, ამაზე გავაგრძელებთ საუბარს, ისევ მაყურებელი გყავს ეთერში, მოუსმინოთ კითხვას გისმენთ. Tu შეიძლება კითხვა და კონკრეტეთ თუ შეიძლება. აი 95-ში რატო დაძაც საქონლებს აპირებს რომ დღეს ჩატარდება აგერ ერთ-ერთი დემოკრატიული არჩევნები. 90-ში საქონება თუ სწორად გავიგე 90-ში რესპუბლიკელებმა და ძირითადად გვალიმაგიდის ასევე სახალხო ფრონტის წარმომადგენლებმა მოიგეთ მაჟორიტარული ოლქები, იმიტომ რომ ნორმალური სამართლიანი არჩევნები იყო, ვინც ძლიერი იყო ოლქში იგებთ. 95-ში ამუშავებული იყო გეთანხმებით რაღაც გაყალბების მანქანა, მე აღვნიშნე რომ 95-დან დაიწყო ეს, თუმცა ყოვლის მომცველი არ არის გაყალბებები. 2003-ში მოიგეს ოპოზიციონერებმა მაჟორიტარული ოლქები. აი 2 ნოემბერს 10-მა კანდიდატმა მოიგო, მე მახსოვს, მაშინ ვთქვათ, ნაციონალური მოძრაობის, რესპუბლიკელების და კონსერვატორების ბლოკიდან მაჟორიტარული არჩევნები. და მე მგონი მაყურებელი კითხულობდა, ხოლოდ თქვენ როცა გასულხართ, ანუ არა ბლოკში, არამედ რესპუბლიკური პარტია თუ გასულხართ და თუ გაგიმარჯვიათ, მე მგონი დაახლოებით ამ. ნუ ახლა ხან მოგვიგია რა მაჟორიტარული არჩევნები, უფრო ხშირად ვერ მოგვიგია, ეს შეულებრივი ამბავია. დღეს რომ მე კითხვა დამისვეს, რომ ივანიშვილი რო არ გამოჩენილიყო, მაშინ რა იქნებოდა? ივანიშვილი რო არ გამოჩენილიყო, იქნებოდა ცუდი. რესპუბლიკური პარტია, ისე როგორც ფორუმი, ისე როგორც ლეიბორისტები, ისე როგორც კონსერვატორები, ცალ-ცალკე თუ რაღაც ტიპის კონფიგურაციით ვეცდებოდით ბარიერი გადაგველახ. დღეს არის ვითარება, როდესაც ხელისუფლების დამარცხების ალბათობა არის მაღალი. ამიტომ დღეს არის ეს რეალობა და მე მაყოფილი ვარ ბუნებრივია იმითი, რომ ივანიშვილის პოლიტიკური გემოვნება რესპუბლიკელებს და თავისუფალ დემოკრატებს ზე შეჩერდა და ეს უამრავჯერ გვითქვამს, კარი დახურული არავისთვის არ არის და რას ნიშნავს ეს სიტყვები, კარი დახურული არავისთვის არ არის? თუ მაგალითად არის პარტიები, რომლებიც არ მოიაზრებიან იმ დაგეგმილ მესამე ცენტრში, რომელიც ხელისუფლებას უნდა შექმნას და არიან ამავდროულად საკმაოდ დადებითად განწყობილი ბიძინა ივანიშვილის მიმართ. როგორი იქნება თანამშრომლობა, თუ ამაზე ჯერ საუბარი არ ქონია? საუბარი მიმდინარეობს, ბუნებრივია, ეს არის მუშა პროცესი. ეს კვლევაც გარკვეულწილად რაღაცის მანიშნებელია, მაგალითად კითხვაზე, რომელ პოლიტიკურ პარტიას არ მიცემთ ხმას არავითარ შემთხვევაში, ვთქვათ, ну ძალიან გამოკვეთილი ტონი 16 ზუსტად არ მახსოვს პროცენტით პირველ ადგილზეა ბურჟანძის პარტია. Ну შემდეგ მოდის სხვებიც, რესპუბლიკური პარტია ფორუმთან, კონსერვატორებთან ერთად ყველაზე თავსებადი პარტია აღმოჩნდა ამ კვლევით. ანუ ჩვენ 0.6 ამბობს, რომ რესპუბლიკურ პარტიას არავითარ შემთხვევაში ხმას არ მიცემთ.
Да, არის პარტიები, რომელსაც 2 ამბობს, 20 3 ამბობს, 20 7 ამბობს. ბატონო დავით, კიდე ყოს მაყურებელი მოისმინოთ შემდეგი კითხვა, გისმენთ? Да, მე დაუბრუნდები ამას. დიახ. გამარჯობათ, ბატონო დანარჩენ. გამარჯობა. Национальная мозговая акция на телевизии, что здесь процент имала национальная мозговая акция, что здесь имажет, там же не თუ შეიძლება კითხვა გაიმეორეთ, ცუდად ისმის, შეიძლება რეგიონიდან. ახლა დღეში ტელევიზიაზე გავიგონე ნაციონალური მოძრაობა უცხოთ ყველა პარტიის ხმის გამოგიცხვით, თითქოს ყველა პარტიაზე წინარეს იმარჯვებს არჩევნებში, ან ამდენი და ამდენი ხმის რაოდენობით და თითქოს სააკაშვილი და ნაციონალური მოძრაობა პარტიას უსწრებს ხმების რაოდენობით, გამოგიცხვთა რაოდენობით, ასე. Телевизия кроме того, что рано поздно, что даже сахар дано. Дима Длуба. Сахар из Плебу архивзе, медиз пропаганда, ро арика, амдени гуак, цинари да се шемдек. Чуен дрес вар твитаре баше, ром националу и мозровис электорал и базан, могле там он челта хардачера национал мозровас гулспели, дара гулспели, там он челла в джамши, эсарис, а он челта да ахлови терти месамет. Ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა კიდე უფრო დაიციოს და კიდე უფრო მეტიც ავართვათ ნაციონალურ. ფათიშვილის კაჭკაჭიშვილმა ახსენა ეს, რომ ივანიშვილის აქტიურობამ გამოიწვია ის, რომ ნაციონალურ მოძრაობაში იმ ელექტორატში დაიწყო შეხცევა და იქიდან ხალხი გადმოდის. აბა საიდან მოხდება ეს? ხო ბუნებრივი პროცესია. არის იყო დრო, როცა ნაციონალურ მოძრაობას ჰქონდა აი 2004 წლის მარტის არჩევნები არ გაყალბებულა. 66% იყო ნაციონალურ მოძრაობა. უკვე ხელისუფალი იყო. თუ 26% ავიღეთ 2 ნოემბერს 2003-ში, ყველაზე ოპტიმიストური დათვლით მეტი არ, მაგრამ მე საპრეზიდენტო არჩევნებში აი 66% აიღო გაუყალბებელ არჩევნებში. მას ჰქონდა დობის მაღალი კრედიტი. შემდეგ დაიწყო ამის კლება. საპრეზიდენტო არჩევნები ვერ მოიგო და გააყალბა და აი ამის შემდეგ ისევე საპარლამენტო არჩევნები, ეხლა მათი სასტარტო პოზიცია ძალიან ცუდია. უბრალოდ ასე ხდება ხოლმე, რომ ერთი პოლიტიკური ძალის, ამ კონკრეტულ შემთხვევაში სახელისმულო პოლიტიკური ძალის მომხრეები განიხიბლებიან, ზოგი პირველივე თვე, ზოგი პირველივე წელ, ზოგი შვიდი წლის მერე ამ პარტიით მოყირჩდებათ ხოლმე ეს პარტია, ისე როგორც შევარდნაძე მოყიშდათ, მისი მოქალაქეთა კავშირი, ეხლა სააკაშვილი მოყიშდათ, მერე ხალხს გაუჩნდა აშკარად განცდა, რომ ქვეყანა აბსოლუტურად დაუცველია ასეთი არაადეკვატური პრეზიდენტის ხელში, იმიტომ რომ ხან 9-მილიონიანი ლაზიკი მშენებლობაზე ლაპარაკობს გაუბედურებულ ქვეყანაში და რატო უნდა აშენდეს, ან სად უნდა აშენდეს, ან იმ ჭაობში როგორ უნდა აშენდეს, ეს სხვა არარეალურია. ბატონო დავით, კიდე ყოს მაყურებელი მოუსმინოთ შემდეგ კითხვას, გისმენთ? ალო, გისმენთ? ბატონო დავით, გამარჯობეთ. გამარჯობა. მე ორივე ძმებს ძალიან დიდ პატივს ვქცევთ და თქვენი გონიერების მჯერავს და ძალიან მიხარია, რომ თქვენ ივანიშვილის გვერდით გეხართ. Мне асу пикро. Чеулებრივი მოქალაქე ვარ. დიდი მადლობა, თუ კითხვა არა გაქვთ. Да, пикро, რომ ყველაფერი მე მგონი კარგად უნდა იყოს. Именно რომ ძალიან გონიერები ხართ ორივე ძმებში. დიდი მადლობა შეფასებისთვის. კითხვა არ ყოფილა, თუმცა იყო კომპლექსი. ერთი რამ მინდა ვთქვა. აი ძალიან საინტერესო მონაცემია იაგო კაჭკაჭიშვილის კვლევაში. 56% მიესალმება ივანიშვილის პოლიტიკის ჩართვას. აქედან 46% კმაყოფილია ივანიშვილის პირველი ნაბიჯებით. ის 10%, სადმე კი არ გაქცეულა, ის არის მოლოდინის რეჟიმში და მას უნდა უკეთესი პირველი ნაბიჯები ივანიშვილის. აი კითხვა რომ დასვით 11 დეკემბრის შემდეგ რა იქნება? ეს მოლოდინი არის და ამ მოლოდინის ძალიან გაწევა ბუნებრივია, პოლიტიკურად სახიფათოა. ამიტომ რეალურად აი ეს ორთვიანი პერიოდი მთავრდება, 11-დან იწყება ახალი ეტაპი. ამ ეტაპს უნდა მოყვეს ერთი მხრივ გაშლა მთელი ქვეყნის მასშტაბით ამ უკვე საზოგადოებრივი პოლიტიკური პროცესების
მისი პოლიტიკური გუნდის, უშუალო პოლიტიკური გუნდის გამოკვეთა აკადემიურ წევრებს. თავის საქმეს აკეთებენ, პროგრამებს წერენ და ეს ყველაფერი ბუნებრივია იქნება შეჯერებული სხვადასხვა მიმართულებით ნამუშევარი სამომავლო პროექტები და პროგრამისთვის, მაგრამ უშუალო პოლიტიკური გუნდია მისი გამოსაკვეთი, არის თავისუფალი დემოკრატები, რესპუბლიკელები და უკვე უახლოეს თვეებში უნდა ჩამოყალიბდეს პოლიტიკური საარჩევნო მანქანა. ჩვენ გვაქვს ივანიშვილის მეშვეობით უპირველეს ყოვლისა გვაქვს ძალიან მაღალი სასტარტო პირობები და აი ამ სასტარტო პირობების კარგად გამოყენების შემთხვევაში ალბათობა იმისა, რომ ხელისუფლება დიდი უპირატესობითაც კი დავამარცხოთ, იქნება მაღალი. თუმცა ეს კარგი სასტარტო პირობები არ არის გარანტია აუცილებელი წარმატებისა. იმიტომ რომ გვახსოვს ჩვენ ყოფილა ისეთი ვითარებები, როცა კარგია სასტარტო პირობები, ვთქვათ ასე კარგი არა როგორც ახლა, მაგრამ იმ წარმატებამდე, ყოველ შემთხვევაში გამარჯვებამდე ვერ მისულა. Да, а ეს 10% კრიტიკული ხარდამჭერისა, მნიშვნელოვანი შემადგენელი არის ივანიშვილის ხარდამჭერებისა და მათ განსაკუთრებით ანგარიშის გაწევა უნდა. ესენი არ არიან მეხუთმეები. ორი წუთი გვაქვს დარჩენილი და მე მინდა ამ კონკრეტულ სეგმენტზე გავაკეთო ყურადღება, ანუ ჯგუფი რომელიც მოითხოვს მაქსიმუმს. შეიძლება ვთქვათ რადიკალური მოთხოვნები ვისაც აქვს და ამ დროს ბიძინა ივანიშვილი გამოდის გასაგებია მეორნი ადამიანი, საქმის ადამიანი, ბიზნესის ადამიანი, იცის რომ თავარი არის საქმის გაკეთება და არ ლაპარაკობს ისე როგორც მიაჩვია საზოგადოება სააკაშვილმა. ხო არ მოხდება ბიძინა ივანიშვილის ამ სიდინჯით, ამ ის იმიჯი რაც მას აქვს, ამ გზით სიარულს ხო არ მოყვება რომ აი ეს ჯგუფი, დაახლოებით 10%-იანი ჯგუფი შეიძლება გადავიდეს სხვა მხარეს და ამ დროს გამოჩნდეს უკვე ხელისუფლების გეგმაში არსებული მესამე ცენტრი და მესამე ცენტრმა გადაიყვანოს თავის მხარეს ეს რადიკალები. ხო, მე არა ვარ დარწმუნებული ეს 10% რადიკალური ნაწილი ამ ხარდამჭერებს. მე უფრო მგონია რომ ამ 10%-ში მეტი წილი არის ძალიან გონიერი აქტიური, კვალიფიციური და скеპტიკური ადამიანების. უფრო ამას ვფიქრობ და კვლევა იმასაც ადასტურებს, რომ არანაირი სხვა გზა გარდა არჩევნებისა საქართველოში აღარ განიხილება. 3% ამბობს, რომ არჩევნები არა. ანუ დამთავრდა. ეს საუბრები დამთავრებულიყო ივანიშვილამდეც და ივანიშვილმა ამას საბოლოო წერტილი დაუსვა. Ну, а ეს ვითარება გვაქვს და სამუშაოა ვერ მოასწარით საუბარი იმაზე სამეგრელოში რა სირთულეები არის. თუმცა ხშირი არის ის, მე არ მავიწყება რომ ზვიად ძიძიგურს 1%-ს უწერდნენ თვითმართველობის არჩევნების წინ სოციოლოგიური სამსახურები. მათ შორის კარგებიც, იმიტომ დამალული იყო მისი აღმოჩენა და რვა იყო. სამეგრელოს შეგიძლიათ რა ერთ წუთში ჩამოვაყალიბოთ რა პრინციპი უნდა გამოვიყენოთ სამეგრელოში, გამოიყენოთ თქვენ რომ ვითარება შეიცვალოს. იმედი უნდა გააჩინოს აი ამ პოლიტიკურმა ძალამ, უპირველეს ყოვლისა ივანიშვილმა და ჩვენმა საარჩევნო პოლიტიკურმა მანქანამ უნდა უზრუნველყოს საარჩევნო ხმების დაცვა იქ. მაშინ ჩვენ პრინციპულად სხვა შედეგებს მივიღებთ, იმიტომ რომ შეუძლებელია ქართულ რეგიონებში იყოს თვისობრივად განსხვავებული ვითარებები. იქ მეტი წნეხია. ამიტომ არის ის შედეგები. დიდი მადლობა, მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი სტუმარი იყო რესპუბლიკური პარტიის პოლიტიკური მდივანი ბატონი დავით ბერძენიშვილი. მადლობას მოგახსენებთ ყურადღებისთვის, კარგად ბრძანდებოდეთ. დიდი მადლობა.